მოგესალმებით ეთერშია გადაცემა მუსოუნი და ჩვენთან ერთად არის DJ ჩიკი. როგორ ახარ? გამარჯობა, კარგად. ძალიან კარგად. კარგად გძნობ თავს. ძალიან კარგი. რატო უნდა იგძნოს სულაც? უნდა იყოს კარგად, იმიტომ რომ სულ არის მზე, ეს ბოლო პერიოდი არის ზღვა, არის ასე ამონო ხალხი და ასე შემდეგ. რა ხდება, როგორ გამოიყენე ეს ზაფხული და რამდენად შემოქმედებითი იყო შენთვის აი ეს პერიოდი, ეს სეზონი? ძალიან დატვირთული, თითქმის ყოველ დღე უკრავდი. შემდეგ მომიწია ორი კვირა შესვენება და შემდეგ თავიდან დაწყება ყველაფრის კიდე კაირო შევისვენე ისე, იმიტომ რომ აქამდე ვერ მოახსნდი მართლა ისე დატვირთვის მუშაობდი, წელს ვამუშავე მუსიკა იმენა. ძალიან კარგი. გავწურა. ანუ მომავალში უკვე მოსალოცი ამბავი. არ ვიცი, რამდენად მოსალოცია, მაგრამ ბევრი ინფორმაცია მივიღეთ. ყოველ შემთხვევაში ყველაფერსო თავი დავანებოთ. არის გამოცდილება, არის ურთიერთობა, არის რაღაც მასშტაბების გაზრდა, უმრავ თქვა მსმენელის შეძენა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რას ფიქრობ აი ამ არეალს, ბათუმის არეალს გულისხმობ რა, აქედან კიდე საზღვრების გაფართოებაში რამე პერსპექტივა თუ გაქვს გეგმაში? ძალიან მინდა რომ ვცადო რა, ანუ სხვაგან რეალურად როგორ გამოიყურება ჩემი ურთიერთობა ფარგლებს გარეთ რა, მუსიკით ურთიერთობა და რაღაცებს ვაკეთებ სინამდვილეში, მაგრამ ისევ და ისევ ბათუმური სიზარმაც ემძლევს და ხო, ბათუმა ჩატრევა იცის ძალიან. ხო, ეს ყველაფერი ხდება, ანუ თუ ხდება, ხდება რა, გეჯახება ძალით და მინდიხარ რომ დაჯახებით სადღაც რა. ჯერჯერობით კარგად ვზნობ თავს და ეგ ამ თავარია. ხო. თავარია, არ ვიცი ყოველ შემთხვევაში შენთან როგორ არის, მაგრამ თავარია რომ კომფორტში არ ჩავარდე, ისეთ კომფორტში, რომელიც მე ხელშეგრძლის განვითარებისთვის მე ძალიან გულშემატკივრობ, ძალიან მიყვარხარ მე შენ როგორც ადამიანი, როგორც თანაქალაქელი და ვიცნობ ერთმანეთს, კარგა ხანია. მე მგონი რაღაც ისეთ შეხვედრაც ჰქონდა ერთ მუსიკალურ ამბავში თითქოს, ხო, რაღაცა იყო ეგეთი. იყო. მახსოვს, ადრე იყო მართალია, მაგრამ ნუ რაც იყო კარგი იყო, კარგად მახსოვს და ასე რომ გულშემატკივრობ და მე არ მინდა რომ ერთ ადგილზე რაღაც სტაგნაციაში უცებ გიხილო რა. არც მე არ მინდა, რავი, რაღაც თავისი დრო აკეთო რა. არ ვიცი მართლა, მაგრამ ძალიან მინდა. ყველაფერი იქნება კარგად და გემრიელად. შენ აი ხა ახლო მომავალში რას აპირებ? რა გეგმები გაქვს? რა მე ივენთები? ეხლა მონაწილეობს საინტერესო პროექტში ლაბორატორია 2020 და ან სამა. მე მგონი ვიცი მაგ პროექტის შესახებ, ან ხატრებიც არიან, რეჟისორებიც და ხმა თავის საქმეს აკეთებს და საინტერესო გამოცდილება. მე ზოგადად მუსიკა მაგრად მიყვარს, მაგრამ ხმა მიყვარს რა, ანუ ხმასთან ურთიერთობა მიყვარს, ნებისმიერთან და საუნდი. ხო, საუნდი, კი. და ანუ ვცდილობ, რომ ხმა გამოვიყენო ცოტა უცნაურად და ეს ხმები არის საყოფაცხოვრებო რაღაც ესეთი აღებული ჯონ კეიჯის ამბავში რაღაცა ჩაწერილი აი ესეთი ხმების საუნდ ეფექტები რაღაცა ლუპები თუ გულისხმობ რაღაცა უფრო ლუპინგი იმიტომ რომ ხო იმიტომ რომ ანუ რაც გინდა ყველაფერია უკვე ის ინტერნეტ სივრცეში რა დაახლოებით მაინც არა და შემდეგ შეიძლება რომ შენ საზზე გამოიყვანო ის რაღაცა ანალოგები კი და ანუ ანუ ეფექტით მიიყვანო იქამდე სადაც ინსტინქტია რა სადაც გზნობ უკვე იმ ის შენია უკვე ის დამუშავდა და შენია უკვე კი, იმაზე ის პირველ წყარო აბსოლუტურად სხვა რამე შეიძლება იყოს აი აქ ეხა ვთქვათ ან ჩვენს სივრცეში რაღაცა პატარა ქაღალდის ვთქვათ ხმა ნებისმიერი რომელიც მე დამუშავდება და გადაიქცევა აბსოლუტურად სხვა ეფექტად და მე უკვე გახდება შენი საავტორო ეფექტით რაღაცა ის არის ხმა ძალიან კარგი დღეს რას აპირებ რომ მე რამდენადაც ვიცი ეს არის ეგრეთ წოდებული კომპოზიცია, რომელიც არავინ არ უნდა მოისმინოს, ჩვენ ამაზე შევთანხმდით, არავითარ შემთხვევაში არავინ არ მოისმინოს და ქვია აინები, მაინები, ჭიქები და საინები და საიდან გაჩნდა ეს იდეა, რომ ეს შეგექმნა? რატო გადაწყდა? პროცესი გეუბნება თავის სახელს რა, ანუ ეს აინები, მაინები თუ აინები პროცესი? ანუ სათაური. კი, პროცესმა განაპირობა ეგ სახელი ძირითადად, ყოველთვის ასე ხდება. ანუ არასდროს არა, ან იმ პროცესს კარგად აღწერს ეს რაღაცა რა ეს სახელი და
ძალიან ანუ შეიძლება ამით იგულისხმო რით დაიწყე და მე როგორ განვითარდა სამზარეულო შხوار დაიწყე ანუ რაღაცა მაგრამ მაინც მაკეტი ვიყავ სტუდიოს ტიპის სახლი სახლში დაიწყო ყველაფერი და შესაბამისად თვალში ხო რა ასე პირდაპირალობა ხო პირველი ინფორმაცია საიდანაც მივიღე აინები მაინები ჩიქები და საინები ძალიან კარგი. სამე გაჟღერებულა ეს. არსად. ანუ ექსკლუზიურად ჩვენთვის და მუსოუნისთვის. არ მოусმინოთ ექსკლუზიურად. არ მოусმინოთ ექსკლუზიურად. აღიქნება არანაირი დებოში. მე მინდა წარმატებები გისურვო, ძალიან დიდ პატივს გცემ და კიდევ ერთხელ ამბობ, გულშემატკივრობ და ჩვენ ერთად რაღაცებს მოვახერხებთ კიდე. ან ბათუმში, ან ფოთუმში, ან სოხუმში, ან სადღაც რაღაცა საუცხლებლად. ძალიან დიდი პატივი შემა შენ. მადლობა დროის დათმობისთვის. უღმესი მადლობა პირიქით რომ მომიწვიე, მნიშვნელოვანია ჩემთვის ძალიან და პატივის თემაზე საუბარს აღარ ვაპირებ. რას ამბობ, ნებისმიერ დროს. ყველაფერი თვალებით. ნებისმიერ დროს, რომელიც არ ჩანს შენს თვალებს. დღეს არ. ჟო. დიდი მადლობა. მადლობა დიდი. Арчинка We'll be right back.